ადრე ხო იცით როგორ მოდაში იყო დედა თაიგულის დაჭერაზე, ესე იგი ვემზადებოდით ისე, რომ დავინახავდით ქორწილში, რომ აღაპყრო ხელები პატარ ძალმა, ეგრევე ვუვარდებოდით ხახაში. ჩემი სიდაბლის პატრონი ახლა ხახამდე ვერ ავდიოდი მართალია და რჩებოდი თაიგულის გარეშე, მაგრამ ეს მაღალ-მაღალი გოგოები რო ამეტუზებოდნენ წინა ხალხო, ახტომა არ ჭირდებოდათ. აჰა, აწევდნენ თითს და იჭერდნენ თაიგულს. ახლა რა დამაყენე წინ შენ კაი მამიდაშვილო, ხო ხედავ რომ არა მაქვს რა შესაბამისი სიმაღლე, ახლა ლამაზი ვარ და ტრენდული ვარ, მაგრამ და ქართლის დედით მოტრფიალე ვარ, მაგრამ არა ვარ რა მაღალი. ახლა რას ვიზარდ, უფალმა არ დამანათლა სიმაღლე, რა ვიცი. ხო ერთხელ წავედი ქორწილში და არ ვიცი რა დამემართა ხალხო, დავეჭირე თაიგული დედა, ვსიო მეთქი. ცხოვრება ვარ გაწყობილი და წამართვეს. და მე და გავიხასე და გამომართვა, მაგრამ რა მოხდა? გავთხოვდი. მორალი უფლის ამართალი არსებობს. რომ მეტაკები და მიგაქვს ჩემი სიმწრით დაჭერილი თაიგული. სად მიგაქვს, ვინ გაგატანს? მაინც გავთხოვდი, ხო და მის არის. იცოდეთ ხალხო ამართლებს, თუ დაიჭირეთ, ვსიო კანეც, მაგრად ამართლებს. მე ახლა გასათხოვარ კი არ დავრჩებოდი მაინც. რას მიშველდა ახლა ის თაიგული, მაგრამ მაინც იცი რა სასიამოვნოა და ის მაღალ-მაღალი გოგოები ხალხო დაყენეთ წინ ეს პატარა გოგოები და დაუთმეთ რომ რაღაცა კაცი ტკუცი. ახლა მე ხო ქორწილისთვის წინა თვეებში ვითელებოდი. ვითელებოდი რომ დედა თაიგული დამეჭირა. თაიგულის კუბო დავდგი მე, მაგრამ რატო? ხო? ახლა ის არის. აღარ ვდგები. რაც მინდა უკვე გავთხოვდი, ხო? აი უნდა მინახა თაიგულებს ვარ მოვამრავლებ. აი და მეორედ გავთხოვდე, ვაიმე ღმერთო, მაღალჯვარი მწერია, ხო? არ მისმინო უფალო დებილობა ვთქვი. ხო და ესე. აი მე დედა, რა არის ეს ხალხო? ამას დააცქერდით, მას შევიღებ, ამა დამაცქერდით ამ უბედურებას. მე არ ვიცი ამას რა ეშველება. დამიწერეთ რა ვქნა. ამას რა უშველო ხალხო, ამას რა უშველო? არ ასე ხო არ ვივლი, ხო? ჩემი შუბლი ხო უნდა გამოვაჩინო ახლა მოგეხსენებათ, მე ძალიან მიმზიდველი და მოწიწებული შუბლი მაქვს, ხო? ხო და გადამივლის ალბათ, მაგრამ ასე ხო არ ვივლი ხალხო. წავიდე ის არის. ყავაზე მეძახიან. მოდუღება მეზარება თორე ყავის მეტი რა მაქვს. ახო თან ახლა გაჯირდა და აი თვეში რო დარჩეს, ხა სხვაგან რო დალევ, მაგასა სხვა გემო აქვს და სახლში რო დალევ, რაღაცა გულმწარა არის რა, ხო ხვდებით რას ვიძახი. ხო ხვდებით ხალხო. ისეც მაქვს, უკვე 2 წელია. ესა ხო იცით რა არის, თმის. არ იმას ვშვები რა. სულ საგზა პირწმინდად ხალხო. არ ვიყენებ. იყოს ხალხო, იყოს ახლა ყველაფერზე დვაშად არ დავისხამ. უი დედა. ახლა ხამი ხო არა ვარ ხო? ბაი. რაღაცა შეშფოთებული სახე მაქვს ხალხო, ნუ მეჩვენება. ხო რა ვიცი, არ ვიცი. დედა რაღაცა ვერა ვარ კარგად, გეგონება ვცივდები. იმა ხო არ გადამდუქალო გრიპი. აჰა, ესე იგი რა რა დაეთრევა ამ მეზობლებში ხალხო გრიპიან, უი დედა, უნამუსო ქალი..